გამარჯობა. არჩილ. თამუნა სად არის? თამუნა გავათხოვეთ. კარგია. ნახე? რა არის? მართლა? მართლა. დამიძახა და გადააკეთეო, მეც გადავაკეთე. ლანა მიცის? არა. მომა გაიგებს. გაიგებს. რას გავიგებ ირაკლი? არაფერს, აი. ეს თვითონ გიბრძანა? ხო, აბა მე ხო არ დავწერე. არ გითხრა რატომ? ხო იცი რომ არ მეტყოდა ლანა. გასაგებია. ხელის მოსაწერად უნდა შევუტანო. მე თვითონ შევუტანე. იცი, ახალი მდივანი ყავს და დაკავებული. არა უშავს. შეიძლება ბატონო კოტე. შემოვიდა. სოფო, მე მგონი ყველაფერი გასაგებია, ხო? დიახ, ბატონო კოტე. გასაგებია. ხელის მოსაწერად შემოგიტანე. რა არის? მოიცა, აი ხა აიღებ და ესე მარტივად მოაწერ ხელს? კი. რატომ კოტე? დაჯიქ. ამეხსენი რატომ ეკეთებ ამას? ამერიკელებთან წელიწადზე მეტი მუშაობდი. საკონტაქტო პირი მათთვის მე ვარ. მოლაპარაკებებს მე ვაწარმოებდი. თემა და გავიწყდა? არა, არ დამიწყებია. თემოც ბევრს მუშაობს. კოტე, თემომ ჩემზე მეტი გააკეთა. საქმეს ის აწარმოებს, მაგრამ ამერიკელები ჩემია. ეხლა კიდე საქმეს ჩამომაშორო? ლანა, მე შინ არაფერს არ გაშორებ. უბრალოდ ამერიკაში არ წამოხო. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ამერიკელებს რო არ მოეთხოვათ კორპორაციის პირველი პირის ჩასვლა, მაშინ წახვიდოდი შენ. მაგრამ ახლა ასეა საჭირო. შენ მერე გაგიშვი. და ერთად რო წავიდეთ არ შეიძლება? არა. რატომ? ერთხელ ვიყავით უკვე ერთად. მერე რა რამე მოხდა? ცუდი? მაგას ახლა მნიშვნელობა არ აქვს. მთავარი ვერ მეტი აღარ ვხვდები. კოტე ვერ ხვდები რა გინდა? ვერ ხვდები. რას ვერ ხვდები? მე მგონი ძალიან კარგად ხვდები, რასაც გეუბნები. ესე იგი? ესე იგი, ამერიკაში წავალ თუ შენოთ. მე შენ აუცილებლად გაგიშვი, მომავალში გპირდები. შენ ხარ ჩემი თანამშრომელი. კარგი თანამშრომელი. დასაფასებელი თანამშრომელი. მაგრამ მეტი არაფერი. სამსახურში წინსვლა, კი ბატონო, პრობლემა არ არის. მაგრამ ჩემთან სხვა ურთიერთობის იმედი ნუ გექნება. თუ ეს პირობები არ მოგწონს, შეგიძლია აქედან წახვიდე. მე ქუჩაში არ გაგიშვებ, გიშვები კარგ სამსახურს. და ჩემი აწყობილი საქმეები სხვას ჩავაბარო? მე მგონი ჩვენც მივიღეთ ამ საქმეებში ცოტა მონაწილეობა. რა სიტყვა? ჯერჯერობით დავრჩები. და ესე დრო რამდენი მაქვს მოსაფიქრებლად? მე არ გაჩქარებ, ლანო. როცა გინდა შეგიძლია შემოხვიდე და მითხრა პასუხი. დავრჩები. ამერიკაში არ წამოხო, ლანო. კარგი. ამერიკაში არ წამოვა, კოტე. კარგად ბრძანდებოდეთ, ბატონო კოტე. დიდი მადლობა.
რა მოხდა? არაფერი. მაშინ საქმეს მიხედეთ. ბებო, წავედი. ბებო არა, ბაბო, მოდი აქ სალაპარაკო მაგ. აუ, ბიჭები მოლოდებიან. დაგელოდებიან არა უშავს, მოდი აქ. მოდი. სწავლა არ დაწყებულა და უკვე ცუდი ნიშნები ყავს. დარეჯანმა დამირეკა სხვათა შორის. აუ, მაგ დარეჯანმაც რა გაახურა რა, რაღაც მოხდება და ეგრევე პანიკას ტეხავს. რა შუაშია პანიკა? დედა შენი და მამა შენი დაიბარა, ასე მითხრა გადაეციო. მე გადაიცი? არა. იცი იმედი მაქვს რომ გამოსწორდები. თუ გინდა გადაეცი რა. მაგათაც ერთბაშად გულები არ დაუსკდეთ ახლა, მაინც ფეხებზე ვკიდი ვარ ორიებს. ვის კიდე ხარ ფეხებზე? ვის და შენ საყვარელ ქალიშვილს და ძვირფას სიძეს. მეც როგორ შეიძლება ერთადერთი შვილი ფეხებზე ეკიდოთ? აუ ბებო, მაგათმა სიყვარული საერთოდ არ იციან რა არის რა. მარტო თავის თავი უყვართ რა. შენც ხო კარგად იცი ხო? წავედი რა ვიყო რა. Алло. Алло. რა გინდა ქალო? მაცადე ახლა ვმუშაობ. ჯულია, ამოიღე ხმა. ხო. რა იყო? დროზე მითხარი ახლა კლიენტკა მელოდება გამექცევა. ხო. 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 ვიციეკ. აი მე რა ზონძი ხარ, პროსტა. ხო რა გინდა? ხო. ხო. კარგი გამექცა გოგო ახლა დროზე. ხო, давай. სახში რომ მოვალ მერე, კარგი. Просто არ შემიძლია რა, просто ნომაჩკა მაპატია რა. ესე იცის ხოლმე вообще ამან. ой, не могу. ნო. ესე იგი, მიდიხარ რა ამსტერდამში. დღეს მიფრინოთ. ძალიან მაგარია. აი ჩემი ყველაზე საყვარელი ქალაქია. ხშირად ჩავდივარ ხოლმე. რა პრობლემა? вообще აი super скандалური. вообще თავისუფალი და გიჟური ამსტერდამი. მე просто არ შემიძლია რა. ძალიან მიყვარს. გოგო, просто რაღაცა უმეკითხა. იქ რო ჩახვა. თავარია შენი მერაბიკო. red lights ფრიცი არ გაგექცეს. არა ეხლა ნუ იცინი, ეხლა просто მე გაგთხრილებ. ბოზების ქუჩა და გაითვალისწინე. მერაბიკო. ბუზი და საყვარელი ძარი კაზინო არის. არ ვიცი, просто შენი საქმისა შენიც მე გაგაფრთხილე. გოგო, მონაჩკა, просто რა მაინტერესებს. ეს მარიშკას და ლევანიკოს ამბები ბოლოს და ბოლოს როგორ არის? არა, ბოლოს და ბოლოს როდის ქორწინდებიან ეს პრინცი და პრინცესა? მალე, ძალიან მალე. მალე? представляешь, рассарიტყვია ამ ქალაქში. вообще-то ჩემამდე ჭორი მოვიდა. ეგ ამბავი всё, ჩაიშალაო. აი, რატო? თინა წინააღმდეგია. ვინ თინა, დედა ჩემი? დედა შენი, აბა დედა ჩემი? კარგი, რა საშდა შენს დაიჯერე? დროზე რა ძალიან მეჩქარება. კარგი, ეხლა მაცადე რა ცოტაც, подожди, ну. როგორ ხარ ჩემო კარგო? აი მოუწესრიგდები და გამოვალ. მეც მომენატრე. იცი რა უნდა გითხრა? ერთი სიურპრიზი მაქვს შენთვის. არა, მოთმინება იქონიოთ ქალბატონო მარიამ. რას მეკითხები? ვის უნდა ეხებოდეს, რა თქმა უნდა, მე და შენ. მომისმინე? მაქსიმუმ 1 საათში შენთან ვიქნები და ჩემთან წამოვიყვან. რა პრობლემაა, ეკაც წამოვიდეს. ხო, კარგი დღეა. ცხელა, აუზისთვის არაჩვეულებრივი ამინდია. კარგი. კაც. მოხსარა? არა. არაფერი. რა იყო, მეყურადებდი? რა? რა სისულელე? რა თუ მასე კონსპირაციულად და. არ მისმის, რას ქვია? ესე ამ ბოლო დროს შენს აქციელს გამართლებას ვერ უძებნე. რომელ აქციელს? არ ვიცი. აი მაინტერესებს, მიპასუხე. რატომ ხარ მარიამის წინააღმდეგი?
არა ლევან, მე არა ვარ წინააღმდეგი, უბრალოდ რა, უბრალოდ. უსუსური არგუმენტები გაქვს გესმის? ახალგაზრდები ხართ. ცოტა მოიცადეთ. ბავშვი აღარა ვარ, გაიგე რა. მიყვარს მარიამი და ცოლადაც მოვიყო. შენ ეჭვი გეპარება რომ მე შენ მიყვარ ხარ? აქამდე არ მეპარებოდა, მაგრამ ახალ გეპარება? კი, დენა, მეპარება. რაღაცას თითქოს მალავ, სათქმელს ბოლომდე არ ამბობ. რა გჭირს გამაგებინე? იცი რა, ლევან, შენ არ ახარ მართალი. არ ახარ მართალი და აგიხსნი. ლევან მართალია. თინა, მე მგონი დროა დავილაპარაკოთ, არა? შემჭამს ახლა. მერაბიკო არა, ვერ ითმეს ახლა ბიჭი, ცოტაც მოიცავდოს რა. აუნო. просто გაფიცებ ჩემ თავს. აი მე რა უნდა ჩამოვიტანო ამსტერდამიდან. რა გინდა? რა მინდა? რამე ისეთი სექსუალური, ხო იცი ჩემ პონჩი, რამე გლამურული ისეთი. მოგიფიქრებ რამეს. არა გოგო, ვაფშე მარტო მიდიხარ ამსტერდამში, კოწიკო არ მიყავს? კარგი, რასაც, ცოტა მე არ უნდა დავისვენო? და ეხლა შენ გონია იქ ჩახვალ და მერაბიკო დაგასვენებს? აი რეკავს კიდე. მიდი ეხლა უპასუხე, თორე შევიშალე უკვე. ხო, მერაბ. რა იყო, რა შემჭამე? მოვდივარ 15 წუთში მანდ ვარ. 15 წუთში. დავყრუდი ხელსყურის იდიოტი. არა, просто არ შემიძლია. Он настоящий лев. Только в клетке. იქ უნდა იყოს ეგ. ხო, ცოტა აკლია. გავიქეცი საშკა. Давай. გავიქეცება? Давай, ласточка. მიდი უიეტ, არ დაგაგვიანდეს. Давай, სანცარკა, ჩემი საყვარელი გოგო. Bye. გოგო, კალო მოდი ეხლა დროზე. მოვიდა შენი რიგი. დროზე გამოადგი ფეხი ეხლა მეჩქარება, მიდი დამირეკეს დროზე. რა გინდა შენ? ვერცერთ ნორმალურ გადაცემას ვერ ნახავს კაცი რა. და რას ეძებ რო? როდიდან გახდი ასეთი ტელევიზორის მოყვარული? თინა, ცუდად ხარ? არა? რატომ ეკითხები? რა ვიცი. რაღაც დაბნეული და გაღიზიანებული გამოიყურებენ. არა, ძალიან კარგად ვარ. თინა, მითხარი რა გეხვეწები. თუ რაიმე გაწუხებს, მითხარი. ეს რა ყველა პირი შეკარით ჩემს წინააღმდეგ. გეუბნები კარგად ვარ, არაფერი არ მაწუხებს. უბრალოდ ესეთ ხასიათზევა. უკაცრავად. არ მინდოდა შენი წყენება ნამდვილად. ლაპატია. არა, არც მე არ მინდოდა შენი წყედინება, უბრალოდ მართლა ძალიან დაღლილი ვარ, მეტი არაფერი. დაიღლებოდი, აბა რა, ამ ხელა ოჯახს გაძღოლა უნდა. რამდენი ხანია გეუბნები, მოიყვანე ის ქალი. მოიყვანე, ყავდეს დამხმარე. არა. იცი რა შეგირჩიე ერთი ძალიან კარგი გოგონა. დღეს მოდის აი ახლა წუთი წუთზე ველოდები, ძალიან კარგი რეკომენდაციით ქალს. ისე რომ ალბათ ავიყვან. კი ბატონო, შენინება. ესე იგი გამოდის რომ ბაკასთან ვერ წამოხვა. ვერა. რო გელოდება? ნუ არ ვიცი, არ მცალია, უთხარი რომ დაკავებული ვარ ძალიან. კარგი, შენინება. კარგი, წავალმე, შენ წადი აიღე. აიღე ტელეფონი. შენი გაცილება არ მჭირდება. გზას ვერ გავიგნებ თუ რა, ჩემო კარგი. კარგად იყავ. კარგად. გისმენთ? დიახ, მე ვარ. იცით რა, აქ აღარ დარეკოთ რა. სად უნდა შეგხვდეთ?
კარგი შეგხვდებით. შეგხვდებით, ოღონდ აქ აღარ დარეკოთ. იცით რა, ნუ მაშინებთ, მე თქვენი არ მეშინია. ალო. ალო. მომიყევი რა. რა მოგიყვა? შენ და ლევანის რაღაცეები. რა რაღაცეები? ოი, ხავ თუ ვეხვდები არა? მართლა ვერ ვხვდები. რას ვხვდები, გოგო, იმედი გეკითხები. არ მინდა ეხლა ბავშვებთან გავიგე. რაზე სექსზე? რა სისულელე? რა არის სისულელე სექსი? ჩვენ შორის არაფერი მომხდარა. რა? არ გამაგიჟო. ამდენი ხანი ერთად ხარ და არაფერი მომხდარა? რატომ გიკვირს? შენ ავად ხარ? ლევანის გარდა არავინ ყვარებია და ლევანთან არაფერი ქონია. ეკა ნერვებს ნუ მიშლი. ლევანი ჩვენს ოჯახს მაგას არ აკადრებს. შენი ოჯახი რა შუაშია, გოგო, ამდენი წელი ერთმანეთს ეკითხა. ლევან, გაიგე რა? ზეზე დითხას ნუხას დაიწევი. ფინანსურა სადილის დროა და ამოვიდნენ. როგორ ახლა? ცხელა და პატიყაცივ წყალზე არ მეგზავნება, როგორ იქნება? შენ არ გაიგდი ლევან? რა ვიცი. თუ კიდე გადავივლებს და სანამ წავიდე. არა, თქვენ ძადეთ მე ბაბუსანა მაქვს აქ. აბა სიურპრიზია. პადროს. რა იყო რაღაც ვერ ხარ ხასიათზე რა მოგხდა? არა. ოტიკო. ებია გელოდება. სადიყავი რა და მარ მოდიოდ. ეგ შენი საქმე არ არის. ამიხსენი სადაც ხარ. სადაც მინდა იქ დავდივარ. ელენე. მიყარხარ. თუ ასე გიყვარდი, მაშინ ამდენ სისულელეს არ ჩაიდენდი. და არ ჩაჯდებოდი. ხომ ხედავ შენმა პათოლოგიურმა ეჭვიანობამ სადამდე მიგვიყვანა. კარგი რა. არ გინდა ელენე. გიგა გაიგე. მე უკვე ჩემი ცხოვრება მაქვს. ელენე. მუქარა მამაშენისგანაც მეყოფა. მისი გორილები სულ უკან დამყვებიან. არ არის პრობლემა, მამაჩემი დაცვას მოგაშორებს. ხონ შენ ელენე. რამე? რას მიბრძანებ? დავჯდე და გელოდო? ელენე, მოდი ყველაფერი თავიდან დავიწყოთ. რა გარანტია მაქვს? რომ მორიგ სისულელეს არ ჩაიდენ და უკან არ შებრუნდები. მე შენს პათოლოგიურ ეჭვიანობას ვეღარ ავიტან. ელენე. პირობას გაძლევ. ყველაფერი სხვანაირად იქნება. ელენე. ხვალვე შევიტან განცხადებას განქორწინებაზე. აუ ბაბუ ცოტა ტემპში რა. რა ტემპში? აუ მომკლეს რა. რა ვქნა რა არ მოდის ეს საჭე და რა ვქნა კაცო? საჭე კი არა ბაბუ, მაუსი. რა გინდა ის დაართქვი რა, ვაჭერ არ მოდის. ვაჭერ არ მოდის. აუ ბაბუ ეხლა ცოტა ყურადღება გადაანაწილე რა. აი ნახე, ეს არის წინ, ეს არის უკან. ეს არის მარჯვნივ და მარცხნივ და გადახტომა. კატიკო რაღაცა ცოტა მარიო რამე ასწავლე ჯერ ეგრევე რთულით რატო აწყებინებ? მაცალე შენი თვალე მე. ერთი ორი
ოპა, მესამე. ბაბუ, მაგარი, ამითაც მაგრა დაამხეცებს. ეგეთებია ტაბულაზები, პირდაპირ რთულიდან ვიწყებთ, აბა. თქვენ არ გითხარით წინ ნაბიჯ-ნაბიჯ იარეთო? ძალიან ჩამოვრჩი, ბაბუ. ნაბიჯ ვერ დაგეწევით. აბა? თქვენ მიდიხართ და მე ესე დავჭერებ პირაღებული. აბა? შეიძლება? გამარჯობა, გამარჯობა ეთერიმას. კოტიკო. მას რას უყვა? აქ ეთერმა სწავლებელო? ან? ხალბატონო? ეთერ. აქ დავდებ. აბა, დავიწყოთ ჩვენი გაკვეთილი. დავდგეთ სწორად, ხელები ჩაუშვათ, ხრებში გავიშალოთ, გავსწორდეთ. დავიწყოთ ღეჭვითი სავარჯიშოები. ამოძრავეთ, კარგად ამოძრავეთ, სამეთყველო აპარატი გამოაღვიძეთ. აი ასე უყურებთ ერთმანეთს. ამუშავეთ. აი ასე. კარგია. დააჭირეთ კბილიკბილს და წრეს შემოხაზეთ. ასე. შეუცვალეთ მიმართულება. ახლა მოვემზადოთ ლომის პოზისთვის. ავიღებთ სუნთქვას, ჩემ ნიშანზე ჩავჯდებით და ენას გადმოვარდეთ. ავიღეთ სუნთქვა. ერთი ჩავჯდებით. კიდევ ერთხელ შევასრულოთ, ხელები ჩაუში კოტიკო, ხელები გავსწორდეთ. ავიღეთ სუნთქვა. ერთი ჩავჯდებით. აი, კარგია. ახლა ენის გასატეხები. აბა, ესკათა მიხანიკეთ გადაკისერ მხარბარკალნის კართ კურტუმდება, ხანაკეთ გადმოკისერ მხარბარკალნის კართ კურტუმდება, კოტიკო? ესკათა მიხანიკით გადაკისერ მხარბარკალნის კართ კურტუმდება, ხანაკეთ გადმოკისერ მხარბარკალნის კართ კურტუმდება, ანი? ესკათა მიხანიკით გადაკისერ მოდიოდა კაცო, ესკათა მიხანიკით გადაკისერ მხარბარკალნის კართ კურტუმდება, ხანაკეთ, აბა? იდით ესკათა წავიდო და არა, წავიდო და წამოვიდო და ესკათა მიხანიკით გადაკისერ მხარბარკალ. აბა ბატონო დიმიტრი, ესკათა მიხანიკით გადაკისერ მხარბარკალს. გადმოკისერ მხარბარკალ. აი ასე, სამი მუჭი შინ დარწყლი, კოტიკო? სამი მუჭი შინ დარწყლი, შევიტანე შინ დარწყლში. კარგია, ანი? სამი მუჭი შინ დარწყლი, წავიღე. არა, წავიღე, შევიტანე შინ დარწყლში. ჩემთან ერთად. სამი მუჭი შინ დარწყლი, შევიტანე შინ დარწყლში. ბატონო დიმიტრი, სამი მუჭი შინ დარწყლი, შევიტანე შინ დარწყლში. კარგია, ანი გენაცვალეს შემდეგ გაკვეთილზე ლექს მოვისმენ. მანამდე კი სხვა ენის გასატეხებს შევისწავლით. ახლა კი სტუმრის მიღება გასტუმრების ეთიკეტსაც გავეცნოთ. აი, მობრძანეთ ბატონო დიმიტრი, გაჩვენებთ. ნახეთ? ესე იგი, გავართ სწორად. ფეხი გაზე და ჩავჯდებით. აი, ასე კიდევ ერთხელ. აი, ასე. შვენიერია. გაიგე ჰოლანდიაში რომ მივდივარ? ხო? ნონა და მე რა პირო მიდიოდნენ, ნე გავიგეთ და შენს თუ მიყავდით, არ ვიცი. ხო და ნონამ მითხრა შემდეგ პაესტკაში უეჭველი წაგიყვანა. ხო. ხელითაც შეიძლება? კი, წახვალ თუ წაგიყვანეს, ეგრე პარიშიც მიდიოდი შენ. გალა. ხო და მაგიტო იყო მე რამს გლუში წელში კარტოფილი რო დავთხარე გახსოვს. ხო და ნონას თქვენახევარი არ ველაპარაკებოდი. მე მთხოვა ოღონდ შებრიგდი და წაგიყვან უეჭველი. ძალიან კარგი, მაშინ რა ჩემომიტა. რასაც დამაბარე? ერთხელ კიდე. ბატონ დიმიტრის ფრიადი. დამიჯერით მაგ რეკომენდაციებში სრული სიმართლე წერია. ჯერა. შენ ყოფილ დიასახლის ველაპარაკე და ძალიან გაქო. ნათი არა? დიახ, ქალბატონო თინა. მშობლები ყავს? არა, მე ბავშვთა სახლში გავიზარდე. მე ვთხოვე დიასახლის ეს ინფორმაცია არ ჩაეწერა. რა პრობლემაა? გათხოვილი ხარ? ვიყავი. 9 თვის ფეხბურთზე მიმატოვა. და ბავშვი? ბავშვი მალე წლის გახდება. სადა ყავს? ახლა ინტერნეტში მყავს. ბაღია ასეთი. მთელი კვირა იქ არის, მხოლოდ შაბათ კვირას ვნახულობ. მიცი. ისე ბავშვი დედასთან უნდა იზრდებოდეს, არა?
კი, ქალბატონო თინა, მაგრამ თუ არ ვიმუშავე, რითი ვარჩინო? გასაგებია. მაშინ იცი რა ვქნათ? მოდი ხვალდილით და შეუდექი საქმეს. ესე იგი ამიყვანეთ? აბა შენის თანა კარგოგოს ხელიდან ვინ გაუშვებს? ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო თინა. მე თქვენ არ დაგაღალატებთ. ყველაფერს ისე გავაკეთებ, როგორც თქვენ მეტყვით. იმედი მაქვს. ესე იგი ხვალამდე. ხვალამდე. ქალბატონო ეთერ ჩემო მხეცებმა ხომ არ დაგღალეს? არა, რას ბრძანებთ, ჩინებულად იქცეოდნენ, განსაკუთრებით ბატონი დიმიტრი. მაგაში ეჭვი არ მეპარება. გაიცანით ჩვენი ოჯახის ახალი წევრი, ნათია. ძალიან სასიამოვნო. სიამოვნოა ჩემთვისაც. კარგით, ქალბატონო თინა, კარგად წანდებოდეთ. ნახვამდის. მადლობა. რა მშვენიერი გოგონა. რა ბრძანე? არა, არაფერი. თქვენის ნებართვით დაგტოვებ. ნახვამდის. ნახვამდის. ასწელიწადში ერთხელ, ხო? ასწელიწადში. აბა, შენიცი, ჩემო მშვენიერება, ჩემო იმედო და ჩემო მოლოდინო, მეცი ვარქარ ლამაზად. ბაბუ, დაგავიწყდა რა შენ პირდი კორდებზე წამოყვებიო? 20 აკლია ბაბუ, გთხოვ მალე რა. თან გარიკა გველოდება მანქანაში და ხო იცი ჩამოეძინება ახლა. თან ანამდარეკა და ძალიან ნერვიულობს, კორტებზეა უკვე. ანნა, ხო? ეს ქალები, თელი ომები, თელი უბედურება და თელი მსოფლიო კატაკლიზმები ქალებით დაიწყო. იცი ესა? და მე ეჭვი არ მეპარება, რომ ახალი უდიდესი კატასტროფა სწორედ ქალებით დაიწყება და ბაბუ, გეხვეწები, არ გვინდა რა ეს ლექცია, მალე გთხოვ რა. კი ბატონო, რაიო, რა მოგივიდა რა. პაჟარია? აი? აჰა. Playboy. აბა. Corti game set match. აბა. დონაჯა რატო წვალობ? აბა მე რისთვის ავა. კარგეს ჩემ მანქანაში ჩადი რა. რა ხდება ამ ოჯახში? ვინმე მიდის აბმე? მე მივდივარ. უბრალოდ მე და მერაბი მივფრინავთ ამსტერდამში. დედი, შენ სახლში ხარ? თინასთან შემოვირბინე 2 წუთით, რაღაცები უნდა წამეღო და ვერ სადგნახე, სად იყავი? ორანჟერეაში. ესე იგი შენ და მერაბი მიფრინავთ, ხო? მალე ჩამოვალთ ძალიან. სანამ ფული გვეყოფა, მანამდე დავისვენებთ. ძალიან გადაღლილები არიან, ხო იცი? განსაკუთრებით მერაბ ჭირდება დასვენება. კაი რა ბაბუ, ორანჟერეაში შტომას მერეც მოვასწრებ, შენ ხელა რო ვიქნები. დედიკო, რა ჩამოგიტანა შენ? დამაბარე რამე. ხო, აი პარიზში რო დაგაბარეთ, მაგიტო გაგახსენდით რა. მაგწყენა კიდე გახსოვს. ეხლა გპირდები რომ აუცილებლად გამახსენდებ. მოდი გაგვეცე. კარგი რა, ხო იცი რომ ვერ ვიტან კოსმოს. ამაშინამ სხვა არაფერი ნდებია გულში, მამაო, ჩემი შვილის ბედნიერების გარდა. ყველაფერს, რასაც ვაკეთებდი, მისთვის ვაკეთებდი. არ ვიქნებოდი მართალი ღვთის წინაშე და ტყუილშიც ვერ ვიცხოვრებდი. იცით, აქამდე ყველაფერი კარგად მიდიოდა. მე გადავწყვიტე მეთქვა მისთვის ვინ იყო მამამისი. სკოლა წარჩინები დაამთავრა, ინსტიტუტიც. ცოლიც მოიყვანა. მადლობა ღმერთს, მშვენიერი გოგოა. ირმას ხომ იცნობთ, მამაო? კი, ირმას ვიცნობ. კარგი გოგონაა. თავმდაბალია, მორიდებულია. გარეგნულათაც არაფერი აქვს დასაწუნი. ძალა არავის დაუტანებია. სიყვარულით მოიყვანა. 16 წლის იყო. ირმა ბევრს მოწონდა უბანში. მაგრამ არავის დაუთმო, ყველას ცხვირწინა აცალა და ამით რაბახობდა მე. ჯვარი ხომ აქვს დაწერილი? არა, მამაო. ამაზე ლაპარაკი მასთან წარმოუდგენელი. ეს კი არა და მის საქმეში ჩარევასაც გვიგრძელს. შენ როგორ ფიქრობ? რა არის მიზეზი მისი ასეთი მძვინვარების? არ ვიცი.
იცი мама. ბევრს ფიქრობთ მე ძირმაც. იცით ირმას გონია რომ ისი უშვილობაა ყველაფრის მიზეზი. მაგრამ ეს არაფერია, ყველაფერი განკურნებადია. დედა ვარ და ხვდები რომ აქ რაღაც სხვა ამბავია. მისთვის სულ ერთია, ეყოლება ირმა შვილი თუ არა. ისი გონება რაღაც სხვა რამით არის დაკავებული. გულიკო, მოცდა, მოთმინება, ლოცვა და სინანული არის ყველაზე სწორი და ქრისტეს მიერი გზა, ხო? დიახ. უფალი განსაცდელს ამ ქვეყნად, იმიტომ გვივლენს, რომ უფრო გავძლიერდეთ. ჩვენ გულით ვილოცოთ. ვილოცოთ და ღმერთი არ მიგვატოვებს. მომავალ კვირას პარაკლის გადავუხდი. მადლობთ, მამა. დამლოცეთ. უფალმა დაგლოცოს. და როგორც მახსოვს, თემურის დაბადების დღეა იმ კვირაში, ხო? საოცარია, მამაო, როგორ გახსოვთ ყველაფერი? მამამისაც არ ახსოვს ალბათ მისი დაბადების დღე. დიდი მადლობა ყველაფრისთვის, მამაო. ღმერთმა დაგლოცოს. მადლობთ, მამაო. შეყვარებული ვის არ ყოლია მაგრამ საფლავში არ ჩახული გარიგ დავყროვდი რატო დაყროვდი დიმიტრიჩი აი მაგარი სიმღერაა დედას გეფიცები თან ჭკვიანური აი ამ მელოდიას არა აი ძალიან მაგარი ლექსია კრაზე დადებული რა აი უყურე თან ჭკვიანური აი უყურე შეყვარებული ტუფლი არ არის გაცვითო მერე კაი გამოიცვალო ძალიან ფილოსოფიურად ჟღერს ვაიმე როგორ არის დადებული ნახე სიტყვები აი ძალიან ჭკვიანურად რა გეფიცები რა ერთი რამე უნდა გითხრა არ გეწყინოს აი შენ რომ მეჭკუას მასწავლე ხო არ ამწყინს არა როდის გასწავლე კაცო არა ნუ რო ჭკუას მარიგებ ხომ მე რა ესე არა ჩემო გარეგჟან ესე არ გააკეთო ესე არ მოიქცე მეც ეგრე ვიქცევი რა ხალხში სულ ყოველთვის გეულები კასტანტინ დიმიტროვიჩ პოლნოსიო რა და დედ რო ვარ დიმიტრიჩ აი ეგრე რა და გეუნები რა არ გინდა რა ყველასთან აი ეგრე ჰალალად ნუ იქნები თორემ ხო ხედავა რა მერე მოგიტრიალდებიან უკან აი იმ კაცმა რო თქვა კინოში გახსოვს აი რა ქვია იმ კაცს აი კინოში რომ არის რა აი რომ ამბობს ჭკვიანურ სიტყვას რომ ვინა აი ხლა გეტყვი რა ვისაც ჩამაცვიო იმან ჩამხადაო ჰა გადაბლაყუნდება ნახე როგორ მიბლაყუნებს გაიარეთო რასაკეთებ მითხარი შენ სიცოცხლე აღარ გინდა პაჟალოსტა აი მე რა დაგიშავე ერთი მითხარი რა დაგიშავე სადაწვევი როწვევი საწვევი გამაგებინე ერთი გამაგებინე აი ჩემ პატრიშკებთან რა გინდა ვაიმე შარში მოეხო მე შარში ვაიმე დიმიტრიჩი ნახე როგორ აკარინებს